트럼 휘나우시라 다우바노 트널나기우나슈 ფინალში გადასვლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. ჯერ შეფასება ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო. დაამახსოვრდა ბანოს სიტყვები. ნონა, შენ ჩემი ფავორიტი ხარ. ისაც დღეს ჩემს თავს ხდება უკვე თუ რომ მოცნების ასრულება არის, რომ მე დღეს ფინალში ვარ და რამდენი თაყვანის მცემელი ყავს ჩემს შემოქმედებას. ჯახი ალბათ ყოველს დიდი სიძლიერეა ჩემი, რომელიც მაძლევს იმის უნარს, რასაც ვაკეთებ, ყველაფერი ასე გავაკეთო. ჩემი შვილები ძალიან გულშემატკივრობენ და ბედნიერები არიან. ეს ორ მაგათ ბედნიერს ხდის მეც, მინდა რომ მართლაც ამაყობიყო მათ. საფინალე ტურია და რა თქმა უნდა ვაცნობიერე ეს იქნება გრანდიოზული შოუ, კულმინაცია და მინდა რომ ჩემი გამოსვლა იყოს მართლაც თანბეჭდავი და გრანდიოზული. ხაპარი ნონა გიუნაშვილი.
სასწაულია. ოჯახ ნონა ძალიან ძალიან ნიჭიერია ეს გოგონა. ოჯახ. ძალიან მაგარი გოგო ხარ, ძალიან ნიჭიერი ნონა. მე აი ვიჟდები მოკლედ. მე მგონი მარტო შეგიძლია ჩვენი ქვეყნის ჩვენ ასკარად მე და სოფო მემოციები ვერ შევიწკავეთ, ისეთი ემოციური გამოსვლა იყო. ესე იცის, ესე იცის სოფო. მოდი პირდაპირ შეფასებაზე გადავიდეთ. მართალია შენი ცემლები ყველაფერს ლაპარაკობს, მაგრამ მაინც. ნონა, მე შეიძლება არ მაქვს ამის უფლება რა ვთქვა, მაგრამ შენ ხარ ჩემი ფავორიტი. საფარიზი იყო. დიდი მადლობა გეგა. ეს საუკეთესო მართლა რაც ამ პროექტის განმავლობაში მინახავს, სიახლე. მართლა აი არაჩეულებრივი ემოცია შემოიტანა და მას გამოდის პატრიოტული თემები. არაჩეულებრივი. ძალიან კარგად. გეგა, მიხარი და რა. მეტი რა ვქნათ? და მე მიკერძოებას ჩაგვთვლიან, იმიტომ რომ წინაზე ვანავ თქვა რომ ჩემი ფავორიტეო, ეხლა სოფომ და ჩემი ისედაც. შეღადაც, ჩემი ისედაც იყო და. არა, მე მართლა ვიტყვი რომ ნონა არის მართლა ყველა გამოსვლაში დამბეჭდავი აქ, აი ძალიან ემოციური და რა თავარია ძალიან ლამაზი ყველაფერი როგორც თვითონ. ბრავო. ძალიან დიდი მადლობა გეგას. შენ რა არ გკითხოთ არ შეიძლება? აი შესანიშნავად გამოსცა საქართველოს უახლესი ისტორია, არაჩეულებრივი გამოსვლა ქონდა ნონა. ეს იყო შენი საუკეთესო გამოსვლა. მე პირადად ვამბობ და იმედია სხვა კონკურსანტები არ მიწყენენ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო შენ მართლაც ჩემთვის საუკეთესო კონკურსანტი ხარ. დიდი მადლობა შიურის.